Tas stadiașia camuzei bisericii și copișatruiebi religioniea deze tarmășobili probleme bisericii și pocoranăși amaze cu un intensiv atram de nimet bisericanul bășib sau probditac am dar bășib solita de mișcarea comitetului să facă dăm sol sângeris măsulenișas samtu xarut cu un matar momat gândem ma guit xisrom alt de nou guit xisrom sunt zate mati informații ar condat simțele rogit xisrom a gami cu dăm într-o mesi cu alba derti derti დიდი მასშტაბური ხასიათის პრობლემა, რაც ჩვენს ქვეყანას ადამიანის უფლების თვალსაზრისით ჰქონდა ამ ერთის განმავლობაში სხვაგვარად პრაქტიკულად ყველა სეგმენტში გაუმჯობესება გვაქვს. ამიტომ დამნიშნულოვანი იქნება, რომ თქვენგან მოვისმინოთ პასუხი, რა ხდება ამ გამოძიებებში, სადავართ რა ეტაპზე ვიმყოფით. მეორე ესეთი ნაწილი გამოძიებების და ის წინა პერიოდიდან მოყოლებულია, არა მხოლოდ ჩვენი ხელისუფლების პერიოდის, ეს არის ჟურნალისტებზე თავდასხმის ფაქტების გამოძიება. Când m-am uitat la Zana, am odihnit pe Magalitina, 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 Ata mai interesant ra chestiile sa procese sa ra tomaralis bolom de micuane. Ii sa cum ai mai intromeni tu citit tawat tu cu insa ministru mi-am bolsom gamuzieba dasrule bunia. Tu mi dami tahro mitrom jurnaliste zaitola zala doba si urat copa fizicul imat chori sa tuti componente bidanari romelit tu dau chestiile ce va mergi de pe mira tahar seps aseti tipis tanesha uleps. Da, cat smindarom ik tawizme ik tawasrule madlobit aseve policiis ადამიანური ფისტვის ასე შევუყურებთ განსაკუთრებით შეკრებების საჯარო შეკრებების დროს პოლიციის მოქმედებებს ეს არის პრინციპულად განსხვავებული პოლიცია რომელიც იმავე ადამიანებისგან შედგება ოღონდ რა თქმა უნდა აქ სწორედ ჩანს რომ ნება არის სულიად სხვა ეს ხალხი იღებს სხვა ბრძანებას და მოქმედებს იმ ბრძანების ფარგლებში ჰუმანურად ადამიანურად სტანდარტების დაცვით ამაზე ნამდვილად მადლობა უნდა გითხრათ და იმედი მაქვს რომ ასეც გაგრძელდება მომავალშიც ამ ტიპის პრობლემებთან განკლავება პოლიციის მხრიდან.